ადამიანები მსხვერპლშეწირვას ასრულებენ, თქვენ რომ გასიამოვნონ უფალო ინდრა. ყველგან შეიკრიბა დიდებული ქმნილებები, რომ პატივი მოგაგონ თქვენ. ისინი ვალდებული არიან ასე მოიქცნენ, რადგან მათი კეთილდღეობა ჩემ ხელშია. მათ უნდა იცოდნენ, რომ მე ვარ წყარო წვიმისა, რომელიც კვებავს მინდვრებს და მდელოებს, სადაც ხორბალი უთესიათ. სამბრატაკა, უსაჩუქრეთ წვიმა მათ, ვინც მსხვერპლშეწირვას ჩემთვის ასრულებენ. დიდება ინდრას, დიდება ინდრას, დიდება ინდრას. უსმინეთ აღფრთოვანებულ შეძახილებს, ჩემო უფალო. თქვენ ყველაზე ძლევამოსილი ხართ. მე ინდრა ვარ, სამოთხეების მეუფე. ინდრა, შენი ადგილი გავიწყდება. შენ უბრალოდ შენს მოვალეობას ასრულებ, უფალი ვიშნუს მითითებებს. რაც მომესურვება იმას ვაკეთებ, ვინმეს ბრძანებას არ ვღებულობ. ინდრა, მე შენი მასწავლებელი ვარ, თქვენმა დიდებამ გაგათამამოთ. გირჩევთ შეიცვალოთ. თქვენი სიამაყე თქვენვე გაგანადგურებთ. ფრთხილად წამოიღე. მამა, ეს ფესტივალი ინდრასთვის რატომ ტარდება? ჩვენ უნდა ჩავატაროთ ეს ფესტივალი ინდრასთვის. ყოველ წელიწადს, რადგან ვასიამოვნოთ მას, რათა წვიმა მოგვცეს. ისე როგორც კამსას ვუხდით გადასახადებს ყოველ წელიწადს. არა, ინდრა ბოროტი პიროვნება არ არის. ის წვიმას აკონტროლებს. ყალი ყველაზე მნიშვნელოვანია სიცოცხლისთვის. ამის გამო ვეთაყვანებით ინდრას ყოველ წელიწადს ამ ფესტივალით. მამა, ის უბრალოდ თავის მოვალეობას ასრულებს, უფალი ვიშნუს ბრძანებებს. კრიშნა, ეს ძველი ტრადიციაა და ჩვენ არ უნდა შევწყვიტოთ ის. მამა, დედამიწას რატომ არ ეთაყვანებით, რომელიც ყველაფერს გვაძლევს, რაც გჭირდება? მზეს რატომ არა, რომელიც სიცოცხლეს გვინარჩუნებს და რატომ მდინარე იამუნას არა? კრიშნა, შენ მართალი ხარ, მაგრამ ეს პრაქტიკული არ არის. ჩვენ არ შეგვიძლია იმ ტრადიციების შეწყვეტა, რომელსაც თაობები ასრულებდა. მაგრამ მამა, ტრადიციები ბრმად უნდა მივიღოთ. ეს ვიშნუ მისცა ძალა ინდრას. კრიშნა, რასაც ამბობს, მართალია. ყველა ნახევარღმერთი უფალი ვიშნუს მითითებებს ემორჩილება. ვედებში არ არის მოხსენიებული ცალკე მსხვერპლშეწირვა ინდრასთვის. ჩვენ წყემსები ვართ, ჩვენი სიმდიდრე ძროხებია. ყველა ჩვენი ძროხა გოვართანას მთის წყალობით იკვებება. ჩვენ გოვართანას მთაზე ვართ ყველაფრით დამოკიდებული. აქტიურად ჩვენ გოვართანას უნდა ვსცეთ თაყვანი. ჩემო ძვირფასო მეგობრებო ვრინდავანიდან. ჩვენ ყველა მადლობელი უნდა ვიყოთ გოვართანას მთის. გოვართანას მთით? მაგრამ ინდრა ყოველთვის გვიგზავნის წვიმას. იცის მან გოვართანას შესახებ. გოვართანა ვრინდავანის სიცოცხლეა. ჩვენი ძროხები ბედნიერად ძოვენ ტყის ბალახს და გვაძლევენ უტკბილეს რძეს. მისი ჩანჩქერები და წყაროები წყურვილს გვიკმაყოფილებენ. მის მდელოებზე ჩვენ მარცვლეულს ვთესთ და ხილს ვკრებთ. მისი ხეები კი უსაფრთხო და მყუდრო გარემოს გვიქმნის. სიცოცხლისთვის ჩვენ დალოცულ გოვართანას მთაზე ვართ დამოკიდებული და არა ინდრაზე. კრიშნა, მართალია. გოვართანას მთა ყველაფერია. დალოცული იყავ, კრიშნა. ყველაფერს ინდრა კი არა, გოვართანას მთა გვაძლევს. რომ ჩემო მეგობრებო, შეაგროვეთ თქვენი შესაწირები და განვადიდოთ გოვართანას მთა და ვიდღესასწაულოთ. დიდება გოვართანს, დიდება გოვართანს. მე გოვართანა ვარ.
თქვენ მე მასე ამოვნეთ თქვენი ლოცვებით და შესაძილით. თქვენ დიდად დალოცვილი იქნებით, თუ თქვენი ნახირებით გარშემო მივიდეთ. დიდება გოვართანს, დიდება გოვართანს. შეხედე, ვრინდავანის მცხოვრებლები გოვართანას მთას ეთაყვანებიან. ეს შოკის მომგვრელია. როგორ გაბედეს. ინდრას ახლავე უნდა ვაცნობო. კეთილი იყოს შენი მობრძანება სამვადაკა. შემომიერთდი, სიამოვნებას ხვებლობ ჩემი ერთგულების შემოწირულობით. ბოდიშს გიხდით, ჩემო უფალო, მაგრამ უსიამოვნო ამბავი მოგიტანეთ. არ მითხრა ეხლა, რომ შემთხვევით სხვა სოფელი დატბორე. თავიდან ამოიგდე. შიშობ, რომ ეს ამბავი ძალიან გაგაბრაზებთ. ჩემო უფალო, ვრინდავანის მაცხოვრებლებმა თქვენი ფესტივალი გოვართანას მთის ფესტივალით ჩაანაცვლეს. რა? გოვართანას მთით? მათ შეწყვიტეს ჩემი ფესტივალი, რომ დედამიწის ბორცვს ეთაყვანონ? ეს როგორ მოხდა სამვარდაკა? მას მერე რაც მათ ამდენი წვიმა გაუგზავნე, ასე გავიგე, რომ ისინი სულელი ბიჭის ხუმრობამ შეიყვანა შეცდომაში. ხუმრობების დრო ნამდვილად არ არის. ბოდიში ჩემო უფალო, მაგრამ ეს სიმართლეა. კრიშნამ, ნანდას შვილმა, თავისი მისტიური ძალები გამოიყენა, რომ დაებნია ვრინდავანის მცხოვრებთა გონება. ესე იგი, მათ ჩემი ბრძანებების ნაცვლად სულელი ბავშვის მოსმენა არჩევნინეს. ამ ხალხმა თლად დაკარგა გონება. მათ თავს ჩემი რისხვა დაატყდებათ. სამვარდაკა, რა ჩემო უფალო, წადი და ვრინდავანი დატბორე და გაანადგურე ვრინდავანის მაცხოვრებელთა ფესტივალი და თავხედობა. კრიშნა, ო კრიშნა, გაგვეხმარო. კრიშნა, საშინელი შეცდომა დაუშვით. კრიშნა, შენ უფალი ინდრა ძალიან განარისხე. შეხედე რას გვიშვება. ნანდა მაჰარაჯ, ინდრას რისხვა დაგვატყდა თავს, უიმედოდ ვართ. კრიშნა, დაგვეხმარე. კრიშნა. ჩვენ განწირულები ვართ. ვრინდავანის მაცხოვრებლები სულ მალე ინანებენ, რომ ამ სულელ ბიჭს მოусმინეს.
ინდრა ნამდვილად ყველას გაგვანადგურებს. ჩემო უძვირფასესო კრიშნაო, ვიცი რომ სწორად იქცეოდი, მაგრამ შენმა მოქმედებებმა ინდრა გააბრაზა. ახლავე უნდა შევევედროთ, რომ გვაპატიოს. მაგრამ მამა, მოიცა ბალარამ, მამა მართალია. თქვენ ჩემი რჩევის გამო იტანჯებით. არც ახლა აგვიანი. უნდა შევევედროთ ინდრას, რომ გვაპატიოს. მოიცადეთ, კრიშნა არავის მიაყენებინებს ზიანს ჩვენზე. ან მის საყვარელ ვრინდავანზე. მართალია დედა, ჩემი სიყვარული ვრინდავანზე ძალიან დიდია და მე ამას ინდრას ბოროტებაზე დაგიმტკიცებ. მე დავიცავ ვრინდავანს. კრიშნა, ჩემო ბიჭო. დედამიწამის ჩაყლაპა. ვინმემ დაეხმარეთ კრიშნას. შეხედე კრიშნას, შეხედე. სწრაფად, ყველანი სწრაფად. თა თქვენი ჯოხებით დაიჭირეთ. შეუძლებელია ეს, რომ მარტო მან გააკეთა. მადლობა, მათუ. ეს შეუძლებელია. უფალი ინდრა წყალობას არ გვაღირსებს, თუ არ გავანადგურებთ ამ ერთ პატარა სოფელს, როგორც მან გვიბრძანა. განურისხდით მათ, მებრძოლებო. ქარიშხალი მანამდე არ უნდა შეწყდეს, ვიდრე ვრინდავანი მთლიანად არ ჩაიძირება. ჩემო უფალო. სამვარდაკა, ძალიან დაღლილი ჩანხარ. დაჯექი, დაჯექი. ყველაფრის გაგება მინდა. მითხარი, შენი ქარიშხლის მერე დარჩა ვრინდავანის რაიმე ნაკვალევიც კი. ჩემო უფალო, თქვენმა მებრძოლებმა 6 დღის განმავლობაში მძვინვარე ქარიშხალი დაატეხეს მათ თავს, რასაც თან ახლდა ცეცხლოვანი ელვა და კოკისპირული წვიმა. ისეთი რამ, რაც ადამიანებს ჯერ არასოდეს ენახათ. კარგია, კარგი. ამ დროისთვის მათ ვრინდავანი მიწაზე გასწორებული ექნებათ. ნეტა ამის თქმა შემეძლოს, უფალო ინდრა. მაგრამ ჩვენი ქარიშხლები ვერ შეედრება კრიშნას. ჩემი ქარიშხლის მებრძოლები ვერ შეედრებიან ბიჭს. მას ვრინდავანის მთა უჭირავს და ვრინდავანის მაცხოვრებლებს და მათ ცხოველებს იცავს. ნამდვილად თვალები გატყუებს სამვარდაკა. 6 დღის ელვამ დაგაბრმავა ალბათ. მომგვარეთ აერვარდა, ჩემი სპილო. უნდა გავემგზავრო ვრინდავანში, რომ ეს ასწაული მე თვითონ ნახო. აი ის, რაც მე თქვენ გითხარით, ჩემო უფალო. ნუ თუ კრიშნას თავი, რომელიმე ძლევამოსილი ნახევარღმერთი ჰგონია. ის მალე შეიტყობს, რა უძლურია ინდრას წინაშე.
ინდრას ამ რისხვას ვერ გაექცევით. თქვენ სამაგიერო მოგეზღვევათ კრიშნას რომ მოусმინეთ. კრიშნა, გთხოვ დაგვეხმარეთ. ინდრა გოვართანას მთას ანადგურებს, ჩვენ დავიტბორებით. ინდრა ვერაფერს დაგიშავებთ, ნუ გეშინიათ. კრიშნა, მამაცი კრიშნა. კრიშნა, ვაშა კრიშნა. კრიშნამ ქარიშხალი შეაჩერა და ყველა გადაგვარჩინა. კრიშნა გმირია. ქარიშხალი უკვე ჩადგა. თქვენ სხვებთან ერთად რატომ არ დღეს ასწავლობთ? და თქვენ მარტო გეჭიროთ გოვართანას მთა. ნუ სულელობ, კრიშნა, შენ პატარა ბიჭი ხარ. პირველი შენ წადი. თქვენ ძალიან კეთილი ხართ ჩემს მიმართ. დარწმუნებული ხართ, რომ არ გინდათ პირველი თქვენ რომ წახვიდეთ. მადლობა კრიშნა, შენ ჩვენ ყველა გადაგვარჩინე. მადლობას მე ნუ მიხდით. ის გოვართანას მთას გადაუხადეთ. მეფე ინდრო, ხედავ ძალიან დიდი სიყვარული გაქვს ჩემს მიმართ. აქ რისთვის მოხვედი მას მერე რაც მე შეგურაცხყვე? უფალო კრიშნაო, ეს მე ვარ, ვინც თქვენ შეგურაცხოთ. მე სულელივით მოვიქეცი. ამავიწყდა, რომ ჩემი ძლევამოსილება თქვენი მოცემული იყო. მე თქვენი მარადიული მსახური ვარ. გთხოვთ მაპატიოთ. ინდრა, თქვენ დაგაბრმავათ თქვენმა ძალამ და ღმერთის უგულვებელყოფამ. მე ეს უნდა გამეკეთებინა, რომ ამის დანახვა თავად შეგძლებოდათ. შენ არ იცი, როგორ გააკეთე ეს სუფალა. ახლა ნამდვილი გედის ხმას მოусმინეთ. შენ ნამდვილი ბაყაყის ხმას გულისხმობ. ან შეიძლება ეს მაიმუნის ხმა იყო? ავსკავდებ, რომ კრიშნას გედების მოხმობა შეუძლია. არა მგონია, რომ ეს კარგი იდეა იყოს. რა თქმა უნდა, კარგი იდეაა. შენი ხმა ისეთი ტკბილია, რომ კარგს ეცადნებს. დარწმუნებული ვარ, გედების მოხმობა შეგიძლია. დიახ, კრიშნა, დაუძახე მათ, გთხოვ. რადგანაც თქვენ გინდათ?
ო არა, სუბალა მაღლა აიხედე. მე თქვენ გითხარით, რომ ეს არ იყო კარგი იდეა. Monsoon sets in by the end of the week. ნახეთ, See that the best საუკეთესო seeds are თესლები თუ არის distributed to all გავრცელებული, the farmers რომ to ensure a დარწმუნებული bountiful ვიყოთ, harvest. მოსავალს მიიღებენ ფერმერები. Yes, my lord. დიახ, ჩემო ბატონო. ნანდა მაჰარაჯი, ნანდა მაჰარაჯი, იშველე. Sukanta, Sukanta, what has happened? Maharaj Nanda, საშინელება it იყო. was terrible. უზარმაზარი A great გბელი serpent rose out of the Yamuna. It მას had ბევრი many თავები heads. ჰქონდა. Poison ყოველი spewed from მათგანიდან everyone. შხამს აფრქვევდა. My ჩემი cows. ძროხები, They are ისინი poison. მოიწამლნენ. You speak of a terrible danger. What is this misfortune that has come upon us? Gather all the able-bodied men immediately. I will lead them to the Yamuna. See that the women and children are safely in their houses. Send word to all cowherds by the river to return to the village with their herds. Oh no! What's the matter, Yashoda? Ratiso Krishna and Balram watering the calves today by the Yamuna. We must hurry. No time to waste. ჩვენი კრიშნა საფრთხეში ჩავარდება. წამოდით, მივიდეთ იქ და დავეხმაროთ. ხო, კარგი, წავიდეთ. აი სათხარ, წამომყევი ჰამსი. კრიშნა და სხვები გველოდებიან. ჰამსი, გეთაყვა. შენ ცურვაც კი არ შეგიძლია. უნდა ისწავლო წამოყოლა, როცა გეძახიან, პატარა ჰამსი. წამოდით, ვიცურავთ. მათუ, ყურადღებით იყავი. Yes. ხო, მუცელს იმდენი მანგო გაქვს, ლოდივით ჩაიძირები. Yamuna წყალი ისეთი გრილია. მათუ, ჰამსი, ამოდით წყლიდან. კრიშნა, ბალარამა, დაგვეხმარეთ. Subala! დიახიდან საზისხარო მხედრე.
Krishna, შენს უკან. შენ დიდი ტკივილი და წანჯვა მოუტანე ჩემს მეგობრებს. მე ამას ვერ ავიტან. სიკვდილზე შესახვედრად მოემზადე. იჩქარეთ, სად არის კრიშნა? იმედი მაქვს ისინი უსაფრთხოდ არიან. ისინი უსაფრთხოდ არიან? I said the children must be in a safe place. Balram, you're all right. კარგად ხარ. Where is your სად არის brother? შენი ძმა? რა დაემართა იაშუდეს? We must try to save him. არა, მამა, ეს ძალიან საშიშია. But Krishna. Krishna. Krishna! Krishna სალოს უკრავს. Listen! სმინეთ. Krishna. Krishnam Vande Jagadgurum Vande Krishnam
კრიშნა გეთაყავთ, თხოვის არ მოკლა. თხოვ შეიწყალე ჩვენი მეუღლე. ის განადგურებულია სულით და სხეულით. კრიშნავ, შენ მას მთელი შხამი გამოაცალე და ახლა საშიშროებას აღარ წარმოადგენს. მართალია ეს კალია? გემუდარებით მაპატიეთ. Forgiveness, Krishna. კრიშნა, ჩემმა შხამმა მოწამლა ჩემი გონება. My mind. ახლა ნახლა შემიძლია დავინახო, რომ See more clearly. შენ მე დამეხარე, რომ დამენახა, როგორ ვიყავი დაბრმავებული ჩემი საკუთარი სიცხით და ბრაზით. My own hate and anger. Very ძალიან well. კარგი, I will გაპატიებ forgive კალია. you, Kalia. Provided you მხოლოდ go იმ off to პირობით, the თუ ocean წახვალ and never ოკეანეში და return to ბრინდავანში Vrindavan აღარასოდეს again. დაბრუნდები. მაგრამ კრიშნა, შხამის გარეშე ის დაუცველია. როგორ შეძლებს ის ჩვენს დაცვას საფრთხის დროს? მან ძლევა მოსული გარუდა განარისხა. მას და ჩვენ გვეშინია მისი. გარუდა არასოდეს მიაყენებს მას ზიანს, როცა მის თავზე ჩემი ფეხის ნაკვალებს დაინახა. კრიშნამ ბოროტი გველეშაპი განდევნა. ძიდება კრიშნას, მხოლოდ მას შეეძლო ამის გაკეთება. Krishna. Krishna. კრიშნა, You have come კრიშნა, back. შენ დაბრუნდი, I'm back, დაუბრუნდი mother. დედა. I was უბრალოდ just having a ბევრი long ვიცურე. You შენ are ისეთი so გასაოცარი mysterious, ხარ, my ჩემი child. შვილო. But I მაგრამ have მე no ამის need to გაგება არ understand you. მჭირდება. შენ ხარ You are ჩემი my ყველაზე dearest, ძვირფასი, darling საყვარელი კრიშნა. Krishna. ბიჭები კამსასხელის მოპარვას აპირებენ. ისინი დიდ საფრთხეში არიან. დედა იაშოდას უნდა ვუთხრეთ. დადი, თვალი ადევნე დენუკას, აქეთ რომ არ წამოვიდეს. ეს არ გამოგვადგება, ჩვენ ყველაზე დაბალ ხილსაც ვერ მივწდებით. თუ ჩვენ ვერ მივდივართ ხილთან, მაშინ ხილს მოუწევს მოსვლა ჩვენთან. რა იყო ეს? თითქოს ვიღაცის ხმა იყო თალის ხესთან. კარგია, მომშივდა ამდენი დალევის შემდეგ. დამშვიდდი, ეს უბრალოდ სულელი მაიმუნი იყო. თუ დენუკა შეუყვარდა, ეს სულელი უნდა იყოს. შეპატარა კურდო, სამაგიერო მოგესწრება კამსასხილის მოპარვისთვის. შეაჩერეთ ის. დადი ჩვენთვის რაღაცის თქმას აპირებს. მე ვფიქრობ, მას კიდევ უნდა ხილი. ეს კამსას სამფლობელოა. თქვენ კაცრად დაისჯებით მისი ხილის მოპარვისთვის. მაგრამ ჩვენ უბრალოდ მშიერი მწყემსი ბიჭები ვართ. აქ ნამდვილად ბევრად იმაზე მეტი ხილია, ვიდრე კამსასა და თქვენი სასმელებისთვისაა საჭირო. შენ კიდევ უფრო მკაცრად დაისჯებით თავხედობისთვის.
რა უფლება აქვს კამსას შემოღობოს თოლის ხეები და თავისად ჩათვალოს ისინი? ეს მიწა ვრინდავანის ნაწილია და ყველას ეკუთვნის. მაშინ ყოველ თქვენგანს უნდა ჰქონდეთ კამსას სამეფოს ნაწილი. თქვენი საფლავებისთვის. ახლა ვინ დაისჯება? შესაძლოა თქვენ. რათა, ლალიტა, რაშია საქმე? ძროხები, ისინი ტალავანაში დახეტიალობდნენ. კრიშნა და სხვები გახვდნენ მათ ბაღში. და შემდეგ ჩვენ დემონი დავინახეთ. ამ სასხილის მოპარვისთვის სიკვდილის მწარე ნაყოფად გაქცევთ. მიდი კრიშნა, მოკალი ის, შენ ეს შეგიძლია. კრიშნა, კრიშნა. მოკალი ის, შენ ეს შეგიძლია, კრიშნა, კრიშნა. არა, დემონი კრიშნას კლავს, ჩვენ განწირულები ვართ. შეხედეთ. ეს საზიზღარი მხეცი, ჩემი საყვარელი კრიშნა, ვიჩქაროთ. თქვენი მოლურჯო ფერის მეგობარი ვერ დაგიცავთ ახლა. კრიშნა, ის ჩვენ არ გვიცავდა. ის უბრალოდ შენ გეთამაშებოდა. მეორე მხრივ მე ისეთი ძლიერი არ ვარ, ისეთი მოთამაშე. მაშინ პირველი იქნები, ვინც ჩემს ბრაზს იგრძნობს. მკვდარია? რა თქმა უნდა მკვდარია, ბალარამა საუკეთესო მოჭიდავია ვრინდავანში. რაღაც მეუბნება რომ ჩვენ არ ვჭიდავთ, ძმაო. შეიძლება ბედმა გაგიღიმა და მოკალი დენუკა, მაგრამ შენ აღარ გწყალობს უკვე იღბალი. მოკალი ისინი. ჩვენ ისინი უნდა გავიტყუოთ.
როგორ შეძელით კრიშნას ამ ბაღში დატოვება დემონებთან ერთად, მაგრამ მას ჩვენთვის არ უთქვამს, რომ თუ მათ თოლის ხეები ასე ძალიან უნდათ, ისინი მიიღებენ მათ. გაჭყლიტეთ ისინი ხეებით. სად არის ჩემი კრიშნა? აქ ვარ, დედა. ჩვენ უბრალოდ თოლის ხის ხილს ვაგროვებდით ყველასთვის, მაგრამ ეს კამსას ბაღია. უკვე აღარ არის. ის ახლა ყველას ეკუთვნის ბრინდავანში. მეფისთვის შესაფერის დღესასწაულს გამოვტოვებ. სულელი მხეცი, ილი დაავადებარი ტროხის ნეტირაც არ შეუძლია. გაიქეცი განგა, რაც შეიძლება სწრაფად. ვეფხვი ახლა ნამდვილად გაცხება. მოუხერხებელი სულელი. ადექი განგა, ადექი. გაიქეცით. ისე ცუდავი კატა შიმშილით მოკვდება თუნი არ ჩავერები. ნეტავ შემეძლოს ყურება როგორ გადაყლაპავ შენს ნადავლს, მაგრამ ჩემი პატრონი მოუთმენლად მელოდება. სად არიან ისინი? რა სიახლეებია ტალამბადან? წუხვარ მეფე კამსაო, არანაირი ახალი ამბავი არ არის ტალამბადან. ვერ ვიტან ამ უმოქმედობას. ახალი ამბები რატომ არ მოაქვთ მათ ჩემთვის? მე ახალი ამბავი მსურს, ახალი ამბავი ჩემს თავისუფლებაზე. ვინმე უნდა არსებობდეს საკმაოდ ჭკვიანი, რომ ჩემი სიკვდილის ანგელოზი მოკლას, ვიდრე ის ჩემს წასაყვანად მოვა. თქვენ მე დამიბარეთ, ჩემო უფალო. ნიშნულოვანი დავალება მაქვს შენთვის. მინდა რომ ჩემი სიკვდილის ანგელოზი მოკლა, ვიდრე წინასწარმეტყველება აასრულდება. ნუ გეშინია, ჩემო უფალო. სიამოვნება იქნება ჩემთვის გადაყლაპო ბიჭი, როგორც საჭმლის ერთი გემრიელი ნაჭერი. ღმერთი უნდა მადევნებდეს თვალყურს. წუხვარ, მაგრამ ვინც თვალყურს გადევნებს, ეს მხოლოდ და მხოლოდ მე ვარ. შეჩერდი. გემუდარები, რა? შენ დაგზოგო? მას მერე რაც შენთვის ამდენი ვირბინე? ბოდიში, მაგრამ ძალიან მშიერი ვარ. მე არ გთხოვ, რომ დამზოგო. უბრალოდ დრო მომეცი, რომ სახლში დავბრუნდე. ჩემს ძვირფას ხბოს ტარას რომ გამოვემშვიდობო და უკანასკნელად გამოვკვებო. შიშმა გაგაგიშა, როგორ ფიქრობ, გაგიშვებ და დაგიჯერებ, რომ დაბრუნდები?
გეთაყვა, ეს ვრინდავანია და კრიშნა ჩემი პატრონია. რეალ დაპირებებს არ გაძლევ. ფიცავ, დავბრუნდები ერთ დღეში და შეგიძლია შემჭამო. რატომ უნდა დაველოდო ერთი დღე, როცა შემიძლია ახლა დავიკმაყოფილო ჩემი შიმშილი. საიდან დავიწყო შენი შეჭმა? მომისმინე გეთაყვა. მე ხბო გუშინ შემეძინა და მას განსაკუთრებული დედის რძე ჭირდება გამოსაკვებად. მომეცი უფლება ჩემი ხბო უკანასკნელად გამოვკვებო. შემდეგ დავბრუნდები და ჩემ თავს გადმოგცემ. სერიოზულად ამბობ? უფრო სერიოზულად ვიდრე ოდესმე ჩემს ცხოვრებაში. კარგი, გამუკვებე ის შენი სპეციალური რძით. შემდეგ დაემშვიდებე შენს ხბოს და დილას ჩემთან დაბრუნდი. თუ არ დაბრუნდები, შენ შეგჭამდა შენ ხბოსაც. მადლობ. ტკბილი ტყის ვაშლის წვენი რომ გავაკეთოთ, უამრავი ვაშლი დაგჭირდება. ვაშლის ტყის წვენი, კალათებს დაგიკრიფა ვაშლებით. მე გაჩვენებ როგორ მოკრიფო ვაშლები. მე შემიძლია ვესროლო მიზანში. ბაჰულა, ისე მიხარია რომ გხედავ. სხვებთან ერთად რომ არ დაბრუნდი, ვიფიქრე. დედა, ოდარა, დარა, ჩვენზე ისე ვღელავდი. ხურვალედულად ვცლობდი, რომ სახლში დაბრუნებულიყავი და ახლა აქ ხარ. დამშვიდდი ბახულა, უსაფრთხოდ რომ გხედავ. დარწმუნებული ვიყავი, რომ ვეფხმა დაგიჭირა. ძვირფასოდ არა, შემახედე შენს თავს. მინდა ცხოვრებაში უკანასკნელად ჩემი გული შენი სიყვარულით ავავსო, მაგრამ შენ მთელი ცხოვრება გაქვს ამისთვის, დედა. რაშია საქმე, ბახულა? ვეფხმა მართლაც დამიჭირა. აიმე ზიანი არ მოგაყენა რა? არა, საყვარელოდ არა. მაშინ სადარდებელი არაფერზეა. ახლა შენ უსაფრთხოდ ხარ. ახლა კი, მაგრამ ხვალ არა. რას გულისხმობ, დედა? მე ვეფხს დაუპირდი, რომ თუ ის შენი ნახვის უფლებას მომცემდა, რომ უკანასკნელად გამომეკვებე, მომდევნო დღეს მასთან დავბრუნდებოდი, გამოქვაბულში, რომ მან... არა, რას გულისხმობ, დედა? შენ მე ვერ მიმატოვებ. არ მინდა რომ წახვიდე, დედა. ვეფხს მე შენი ნახვის სანაცვლოდ დავპირდი ამას. არც მე მინდა, მაგრამ უნდა წავიდე. მიდი, დადილობა, ცოტა უფრო შორს და მიცდები. უფრო ფრთხილად უნდა იყო, დადი. თუ ჩვენ ვერ შევაგროვებთ ვაშლებს, სანამდე გოგონები დაბრუნდებიან, მე ვერასოდეს ვისიამოვნებ ტკბილი ხილის წვენით. არიტირო მათულ, მე დაგიკრებ ტყის ვაშლს. შენ? რამდენიც გინდა? სირბილში შეჯიბრის შემდეგ. სირბილში შეჯიბრი? თქვენ ნელებო, დაიჭირეთ ჩემი ხბო, აბა თუ შეძლებთ. ყურში რაიმე ტკბილ სიტყვებს თუ ჩაგჩურჩულებ, იქნებ უფრო სწრაფად წახვიდე. იმოძრავე. ხო გემრიელი ჩანს. თუ სწრაფად ირბენ, მას მიიღებ. სწრაფად, უფრო სწრაფად. ჩვენ ვიგებთ. უბრალოდ განაგრძე ამ გემრიელობისთვის სირბილი.
ამ დიდი ტკბილი გემრიელობისთვის ხო აღარ შემიძლია. კიდევ 2 წრე დარჩა. ეს მოლურჯო ბავშვი. გძნობ რომ ის უნდა იყოს კამსას სიკვდილის ანგელოზი. და მე ვიცი როგორ მივეპარო მას. და გავანადგურო ის. ეს საკმარისი იქნება რომ დაგეხმაროს ძლიერი და ჯანმრთელი გაიზარდო. ახლა უნდა წავიდე. არა. არ წახვიდე გთხოვ. უნდა წავიდეთ არა. სიტყვა მივეცი ვეფხს. ის ხომ ხვეცია. მე სიტყვა უნდა შევასრულო. ჩემო ძვირფასო დებო, გთხოვთ იზრუნოთ ამ ობოლ ხბოზე, როგორც საკუთარზე. დედა, დაბრუნდი. ბაჰულა, ვიცი, სადაც მიდიხარ. ეს კეთილშობილებაა, მაგრამ არა აუცილებელი. შენ ახალგაზრდა ხარ და ტერას შენ ჭირდები. მე კი მოხუცი მწყემსი ვარ. ამ ქვეყანაზე ცხოვრების დიდი დრო არ დამრჩენია. შენ ვეფხს საჭმელს დაჰპირდი. მე ვიქნები მისი საჭმელი. იჩქარეთ, გამარჯვებული ცივ ტკბილ ტყის ვაშლის წვენს მიიღებს. უფრო სწრაფად. მე გავიმარჯვე. არა, მე გავიმარჯვე, ჩემი ხბო იყო პირველი. არა, არც ისე სწრაფი, არცით მათგანს არ გადაგიკვეთიათ ფინიშის ხაზი პირველს. ამ ლამაზმა ხბომ გადმოკვეთა პირველმა. სად არის ბიჭი, რომელიც მას მოარბენინებდა? რადგან მას არავინ ითხოვს, მაშინ მე ვიქნები ის. ვფიქრობ, პატარა ხბოს უნდა რომ გამასეირნოს. მიდი, კრიშნა, მიდი. თავი როგორ გავისულელი ამ მატყუარა ძროხით. მაგრამ მე არ მომიტყუებია ის, როცა ვუთხარი, რომ მასაც შევჭამდი და მის ხბოსაც. ეს არ იქნება საჭირო. მე დავბრუნდი, როგორც დაგბირდი. და მე ვისიამოვნებ შენი შეჭმით, როგორც დაგბირდი. შეჩერდი, მე შემჭამე. ძროხა უბრალოდ საჭმელია. გადამკლაპე მე და მე შენზე ვეღარ ვინადირებ. არა, მას არ მოусმინო. ის მოხუცი კაცი მართალს ამბობს. ის მრავალჯერ მოუძღოდა თანასოფლელებს ჩემს დასაჭერად. დიახ, მე ის უნდა შევჭამო. დედა. ტარა? არა, წადი აქედან. მაგრამ მე არ მინდა სიცოცხლე შენს გარეშე, დედა. ნამდვილად ფაქიზია. არა, მე შემჭამე. უნივრულად მოიქეცი ვეფხო. მე შემჭამე. ძროხა ბევრი საჭმელია, მაგრამ ხბო ნამდვილად ყველაზე გემრიელი რამ იქნება. და მოხუცი კაცის შეჭმა ჩემი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. I know. I'll eat you
ვიცი, მე თქვენ ყველას შეგჭამთ. დაასვენე ხბო კრიშნაო, ძალიან ღლის აბრალოს. მე არ ვღლი მას, ის თვითონ ვღლის მე. რაკმარისია. შენ თავი გამოიჩინე, ჩემო პატარა მეგობარო. შენ ხბო არ ხარ, შენ ხარივით ძლიერი ხარ. იჩქარე კრიშნა, გავიქცეთ. ის დემონია. ჩემზე არ იდარდო სუბალა, მაგრამ გირჩევ, სხვებთან ერთად გაიქცე. სწრაფად. გადაწყვეტილება, პირველად რომელი შეგჭამოთ? მე მგონი ხბო იქნება კარგი აპეტიტის მომგვრელი. მე შემჭამე, ჩემი ხორცი უფრო ნაზია, ოღონდ დედა ჩემი გაუშვი. არა, მას ხორცი თითქმის სულ არა აქვს ძვლებზე. და შენ შიმშილს ვერასდროს დაგიკმაყოფილებს. შემჭამე მე და გაუშვი ის. გთხოვ, სადილად მე შემჭამე და ეს ქმნილებები გაუშვი. ადამიანის შეჭმა შენს გულს სიამაყით აავსებს და ამასთანავე შიმშილსაც მოგიკლავს. ეს ხბო დემონია. ნუ ნერვიულობ სუბალა. კრიშნა გაუსწორდება მას. ყვირილის და მსხრევის ხმა გავიგონეთ შორიდან. რას აკეთებდი? უბრალოდ ვაშლებს კრებდით თქვენთვის და ამ მეგობარს შევებრძოლეთ. ეს დამიჭირე ბალარამა. კიდევ სხვა საჭმელია, რომელსაც ჩემი ყურადღება სჭირდება. შენ შეცდი არჩევანში. რატომ არ უნდა შევჭამო ეს ძროხა? ისმე სიცოცხლეს დამპირდა, თუ მე მას ხბოს ნახვის საშუალებას მივცემდი. ის გულმართალია. ნუ თუ ასეთი საცნოება ჯილდოს არ იმსახურებს. შენ ხბოს შევჭამ. მაგრამ ტარა უანგაროდ იქცეოდა, როცა თავი შემოგთავაზა დედამისის სანაცვლოდ. შენ ეს ნამდვილად უნდა დააფასო. კეთილი, ძალიან კარგი. მე შევჭამ მოხუც მწყემს მაშინ. მე ვფიქრობდი, რომ ვებხვები კეთილშობილი ქმნილებები იყვნენ. როგორ შეგიძლია შეჭამო ისეთი მოხუცი კაცი, რომელსაც ძვლებზე თითქმის ხორცი აღარცა აქვს, რომ შეგებრძოლოს? მაპატიე კრიშნა, რომ ისე მოვიქეცი როგორც დემონი და არა როგორც კეთილშობილი ვებხვი.
ო კრიშნა, როგორ შევძლებ ოდესმე სამადლობელის გადახდას, ჩემი საყვარელი ტარას გადარჩენისთვის. შეძლებ თუ მას ისეთ მშვენიერ და დიდ ძროხად გაზრდი, როგორც შენ ხარ. წამოდი ბახულა, რაღაც უნდა განახო. თქვენი გულმართალი და უანგარო მოქმედებების საპატივცემულოდ ეს ტყე ყოველთვის ცნობილი იქნება როგორც ბაჰულავანი. ჰეი, ადვილია, შენი ენა მეტიკდიკება მე. რა გინდათ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო? გავიგე, რა დაუკრა? საუცხო არჩევანია. თქვენ ისეთივე გრაციოზულები ხართ, როგორც მშვენიერები. ამას დიდი პატივისცემით ვატარებ. შენ მათ გულები მოსტაცე, კრიშნა. მეც მინდა რაღაც მოვიპარო. აბა თუ მიხვდებით. პირით ბალახი გინდა მოიპარო? არა, ცხვარი. გაგიშდი, დაგიჭერენ და დაგსჭიან. მე სერიოზულად არ ვამბობ, მათო. ვითომ ცხვარს ვიპარავთ? მოდი, ქურდობანა და პოლიციობანა ვითამაშოთ. იყურეთ, მე ვარ დემონი ქურდი. მართლაც ხარ, სუბალა. მაგრამ მე და ბალარამა უფრო მკაცრი პოლიციელები ვიქნებით. მე მწყემსი ვიქნები. და დანარჩენები ჩემი ცხვრები იქნებით. მე არ მინდა ცხვარი რომ ვიყო. მეც პოლიციელი მინდა რომ ვიყო. მაგრამ იფიქრე იმაზე, რომ გემრიელი ბალახის ჭამა მოგიწევს. მოდი მათო, გასინჯე, უგემრიელესია. კარგად უდარაჯე შენს ცხვრებს, მათო. რადგან ისინი უსაფრთხოდ არ არიან, როცა მე ვიმალები. მითხარი, ჭკვიანო ბრაჰმანო. ვინ კლავს ყველა იმ დემონს, რომელსაც კამსა აგზავნის? მე არ ვიცი. მე ვფიქრობ, რომ იცი. მითხარი. ის ხომ მხოლოდ ჯერ ბიჭია. მითხარი მისი სახელი. მითხარი თორემ? არ გეტყვი. როგორც კიდე ისე მოიქეცი, ბრაჰმანო. ძალიან ცუდი. ის ბიჭი ვერ გადაგარჩენს შენ. შეხედე. ბიჭები. ალბათ რომელიმე მათგანი კამსას სიკვდილის ანგელოზია. მადლობა ღმერთო, ჩემს ლოცვებს რომ უპასუხე. წამოდით, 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 წამოდით. ახლა მე ამ ცხრებს პირდაპირ შრიდა მას ცხვირის წინ მოვიპარავ. ისინი ჩემები არიან.
ჩემი ცხრები, პოლიცია, პოლიცია. იმ ქურდმა ჩემი ცხრები მოიპარა. მე მგონა სუბალა იყო ქურდი. შენ ვინ ხარ? მე ვიომასურა ვარ. და მე მოგიპარეთ თქვენ. და მე თქვენ გიპარავთ. დემონი, კრიშნა, კრიშნა. ნამდვილად მეგონა რომ კრიშნა დამიჭერდა. ეს არის ის, ამან მოიპარა ჩემი ცხრები. არა, მე არა, ეს სხვა ბიჭი იყო. იქ სხვა ვინმე ბიჭი არ არის. ერთადერთი ქურდი შენ ხარ. ეს შენი ყავი. მე არ ყოფილვარ. ერთი წუთით მოიცადეთ. თუ სუბალას არ სურს აღიაროს თავის დანაშაული, მაშინ ჩვენ სასამართლოს გამართვა მოგიწევს. მე ვიქნები მოსამართლე. მაგრამ მე უდანაშაულო ვარ. გაიგონეთ, სუბალა უდანაშაულოა. მე ვარ მოსამართლე ამ სასამართლოზე. შენ ვინ ხარ, რომ მას უდანაშაულოდ აღიარებ? მე მისი ადვოკატი ვარ. მისი ადვოკატი? ძალიან კარგი. შრიდამმა თავის სამხილი უნდა წარმოადგინოს და ბალარამა სუბალას დაიცავს. თავი ისე იგრძენით, როგორც საკუთარ სახლში, ჩემო გემრიელო მეგობრებო. მე დავბრუნდები უფრო მეტი ცხრით? ძალიან მალე. და რამდენიც გინდათ იმდენი იტირეთ. კრიშნა, გადაგვარჩინე. ერთი სული მაქვს, როდის გამოვეწყობი დღევანდელი სურია პუჯასთვის. მეც ასევე ვარ. ყველაზე სადღესასწაულო ტანსაცმლის ჩაცმას ვაპირებ. დარწმუნებული ვარ, მზის ღმერთს ესიამოვნება მისი დანახვა. თავმდაბალი ერთგულების დანახვა. ის ნამდვილად ნასიამოვნები დარჩება, როდესაც გასინჯავს ამ უგემრიელეს შეთავაზებულ საჭმელს. იმედი მაქვს, დედა ჩანდრიკა და პრაფავატი იპოვიან შესაფერის ბრაჰმან მოძღვრებს სურია პუჯას ჩასატარებლად. რა იყო ეს? ალბათ დიდი გედი. უფრო სვავს გავდა. შრიდამ, წინ წამოსწია შენი მომდევნო მოწმე. მე ვუხმობ ჩარლს. მე ამის წინააღმდეგი ვარ, შრიდამ. ჩარო ვერ იქნება მოწმე. რატომ? იმიტომ რომ ჩარო ცხვარი იყო და ცხვარს არ შეუძლია საუბარი. ის ცხვარი არ არის, ის ბიჭია. დიახ, მაგრამ როცა ბოროტმოქმედება მოხდა, ის ცხვრის როლს თამაშობდა. იმიტომ ჩვენიც უნდა დავკითხოთ როგორც ცხვარი. კარგი. ჩარო, მე ვგულისხმობ ჩემო საყვარელო ცხვარო. აი ნახე რომ სუბალამ შენი მეგობარი ცხრები მოიპარა. ხედავთ, მან თქვა დიახ. არა, მან თქვა ბე. მაგრამ კრიშნა, შენ დაინახე რომ მან თავი დააქნია. თავის დაქნება ნიშნავს დიახ. სუბალა მართალია. თუ პიროვნება თავს დაგიქნევს, ეს ნიშნავს დიახ. მაგრამ თუ ცხვარი თავს დააქნევს, ჩვენ არ ვიცით ის რას გულისხმობს. შეიძლება მას კისერი აქვს გაშეშებული ან ტილები ყავს. მე მგონი მათოს ყავს ტილი ცხვირში. ჩემს ცხვირში ტილი კი არა, სასიამოვნო არომატული სუნია. ლადოები, რასგულები და სანდიში. იქ. ეს სასამართლო პროცესი გადაიდება, ვიდრე მე და მათო სხვა სამხილებს ვეძებთ. მაგრამ ჩემს მოპარულ ცხრებს რა ეშველება? უფრო ყურადღებიანი მეცხვარე იყავი და აღარ დაგეკარგება. რაშია საქმე?
მე და მათო ქურდს მივსდევთ. ქურდს? სად? იქ. მან საჭმელები მოგვარა და ამდენ გადევნებაში ჩვენ წყურვილისგან და შიმშილისგან ვკვდებით. რა დამთხოვაა და ჩვენ აქ მოვდივართ რასაგულასა და სადიშებით. და ლადუებით. მათო შიმშილისგან ბოდავს და მეც. მაგრამ გოგონებო, თქვენ შეგიძლიათ გვიხსნათ, რომ შიმშილისგან არ მოვკვდეთ. თუ ცოტას თქვენი საჭმლით დაგვანაყრებ. შენ ფიქრობ, რომ ერთი ლადუ გადაგარჩენს? ჩვენ ორს ავიღებ. ვერცეც ვერ მიიღებთ. ეს სურია პუჯასთვის შესათავაზებელი საჭმელია და არა იმ ჭკვიანი ბიჭებისთვის, რომლებიც წარმოსახულ ქურდს მისდევენ. სურია პუჯა? ის დღეს არის. დარწმუნებული ვარ, რომ ცნობილი ღვთაებმსახური არ იქნება წინააღმდეგი, რომ ვიასაპუჯის შესრულების შემდეგ თქვენი საჭმელი ორ მშიერ ბიჭს დაურიგოთ. კრიშნა მართალია, რადგან ვიასაპუჯა არის ახალგაზრდა გოგონებისთვის, ღვთაებმსახური ბედნიერი იქნება, თუ შეთავაზებულ საჭმელს პატარა ბიჭებს დაურიგებს. ვინ არიან ღვთაებმსახურები? თქვენ ეს დედა ჩანძიკას და პრაფავატის უნდა უთხრათ, ისინი ახლა ღვთაებმსახურს ეძებენ. შენ ისინი გაუშვი. ჩვენ ერთი ტკბილეულიც ვერ მივიღეთ. ვის უნდა ერთი ტკბილეული, როცა ჩვენ შეგვიძლია ყველა ჩვენი იყოს? ყველა? დამელოდე. თუ დამნაშავედ მთლიან, რომ ცხვარი მოვიპარე, ესე იგი ისევ შემიძლია მოვიპარო. სად წავიდნენ ისინი? გონებმა იმდენი იშრომეს სურია პუჯასთვის. ისინი ძალიან იმედგაცრუებული დარჩებიან, თუ ღვთაებმსახურს ვერ ვიპოვით. ჩანდრიკა, შეხედე, ღვთაებმსახურები. ორი მათგანი. მზის ღმერთი გვიღიმის ჩვენ. დარწმუნებული ხარ, რომ მზის ღმერთი ბრალს არაფერში დაგდებს, კრიშნა? ჩვენ მის წმინდა პუჯას შესრულებას ვაპირებთ, მათო. ის გნასიამოვნები იქნება. უკაცრავად, თქვენ ბრაჰმანები ბრძანდებით? რა თქმა უნდა. შეიძლება გკითხოთ რა ჰქვიათ და საიდან ხართ? მე ვიშროშამა ვარ მათურადან. ჩვენ გარგარჩარიას მოსწავლეები ვართ. ამშვენიერია. ჩვენ სწორედ კვალიფიცირებულ ბრაჰმანებს ვეძებთ ვიასაპუჯის ჩასატარებლად. დიდი სიამოვნებით დაგეხმარებოდით, მაგრამ ჩვენ პუჯას ბავშვებისთვის ვატარებთ. პუჯა ჩვენთვის არა, ახალგაზრდა გოგონებისთვის და ჩვენი ოჯახისთვის. გოგონები, არა. ჩვენ გოგონებთან არაფერი საქმე არ გვაქვს. ვიშვაჭი არა? დიახ, და ჩვენ არასოდეს ვეთაყვანებით დევის ან დევადას. ჩვენ ვეთაყვანებით მხოლოდ სურიას. სწორედ ეს არის, რაც გვინდა. ჩვენ გვსურს, რომ თქვენ სურია პუჯა შეასრულოთ. სურია პუჯა, ეს სხვა რაღაცაა, არა ჩემო ძვირფასო მოსწავლე. სხვა რაღაცა? გოგონები, არა. ჩვენ გოგონებთან არაფერი საქმე არ გვაქვს. ვიშვაჭი არა? დიახ, და ჩვენ არასოდეს ვეთაყვანებით დევის ან დევადას. ჩვენ ვეთაყვანებით მხოლოდ სურიას. სწორედ ეს არის, რაც გვინდა. ჩვენ გვსურს, რომ თქვენ სურია პუჯა შეასრულოთ. სურია პუჯა, ეს სხვა რაღაცაა, არა ჩემო ძვირფასო მოსწავლე. სხვა რაღაცა? დიახ, ძალიან განსხვავებული. ამ შემთხვევაში თქვენს თხოვნას მივიღებთ. მოდით სურია კუნტის ტაძარში დღეს ნაშუა დღეს. თქვენი განსაკუთრებული შესათავაზებლებით და ჩვენ შევასრულებთ თქვენს პუჯას. ჩვენ ეს კარგი ამბავი უნდა უთხრათ რათას, ლალიტას და ვიშაკას. კრიშნა, ვიცოდი რომ მოხვიდოდი, ჩვენ ქვემოთ ვარ.
თავს ძალიან უკაიხიზიანებ, გოგებო. მინდა ბატკანივით ფაქიზები დამხვდეთ, რომ მოვა. კრიშნა შენ შეგაჩერებს. მან ყველა დემონი მოკლა, რომელიც შეეცადა ჩვენთვის ზიანი მოეყენებინა. კრიშნა? ესე იგი ის არის, ვისაც მე ვეძებ. შიშობის ამჯერად ვერ გადაგარჩენ. გოგონებო, ეს ბრაჰმანი ვიშვაშარმა და მისი მოსწავლეა ბანთურადან. ისინი სურია პუჯას შეასრულებენ ჩვენთვის. დაბრძანდით. ასე ახლოს არა. შესათავაზებელი შეიძლება უფრო ახლოს იყოს. Swastircham Shashwat Swastircham Shashwat Swastircham Shashwat Swastircham Shashwat Swastircham Shashwat Mantrenanena Padyadin Mitrayatvam Samarpaya Om Mitraya Svaha Om Mitraya Svaha Om Mitraya Svaha. მადლობა, კეთილო ბრაჰმანებო. ასეთი მშვენიერი მანტრა არასოდეს გაგვიგონია. მიიღეთ ეს წვენი მსახურებისთვის. ეს საჭირო არ არის. ბრაჰმანებისთვის საფასურის გადახდა მხოლოდ სურიას სიამოვნებაა. მაგრამ ჩვენ ვალდებული ვართ რაიმე წვენი გადმოგცეთ. ასე პუჯა დასრულებული ვერ იქნება. კარგით, თუ ვალდებული ხართ რომ რაიმე გადმოგცეთ, მაშინ მე რამდენიმე ლადოს ავიღებ. და სანდვიჩს. და მე ვიგულისხმე რომ ჩემ გუროს რასკულები უყვარს. ჩვენ დიდ პატივს დავგდებდით, თუ გოგონებისთვის ყოველთვის შეასრულებდით ამ გასაპუჯას. დიდი სიამოვნებით, ნამდვილად დიდი სიამოვნებით. ისეთ ნეტარებას ვგრძნობ. ასეთი საუცხოო მოძღვრები არასოდეს მინახავს. და მე არასოდეს მინახავს მღვდელ მსახურები ასეთი მშვენიერი კბილებით. ჩვენ დიდ პატივს დავგდებდით, თუ გოგონებისთვის ყოველთვის შეასრულებდით ამ გასაპუჯას. და მომდევნო ჯერზე მე ვეტყვი მათ, რომ სურიას შრიქარდი შეთავაზონ. ამდენ ხანს რას აკეთებდით, კრიშნა? ის ისევ უსიამოვნებაში გაეხვია. ძალიან გემრიელ უსიამოვნებაში. ასინჯეთ. დავამთავროთ შენი სასამართლო პროცესის უბალა. ჩვენ სასამართლო პროცესი არ გჭირდება. ის ახლა უფრო დამნაშავეა ვიდრე მანამდე. შეხედე, მან ყველა ჩემი ცხარი მოიპარა. არა, არ მომიპარავს. მაშინ საწავიდნენ ისინი. ჰაერში აორთდნენ? ისინი გამომწყვრეული არიან მახლობელ გამოქვაბულში და ლოცულობენ კრიშნამ გადაარჩინოთ. მე კრიშნა ვარ. შენ ვინ ხარ? მე ვიომასურა ვარ. ის ვინც ყველა შენი დაკარგული ბიჭის გადაყლაპვას აპირებს. ძალიან მალე, მას მერე რაც შენ მოგკლავს.
ხო, კრიშნა, შენ უნდა მოწებნო ჩვენი მეგობრები. ვიომასურამ თქვა, რომ ისინი გამოქვაბულში არიან. აქ მხოლოდ ერთი გამოქვაბულია. აქეთ. შესასვლელი გადაკეტილია. ეს შეუძლებელია. კრიშნა, შენ ჩვენ გადაგვარჩინე. შენ ყველაზე დიდებული გმირი ხარ ბრინდაონში. არა, მთელ მსოფლიოში.